პატარებს უწევთ ერთ ოთახში გამოკეტვა და ჩემი შვილი პირადად ძალიან ისე შეჭია აქამდის ეზოში. აი სიხარულით ყოველდღე დღეში რამოდენიმეჯერ მიურბოდით სიხარულით ეზოში და აი ეხა იმდენად მიეჩვია სახლს და ოთხ კედელს ასე რომ ვთქვათ, რომ ვეუბნები რომ ეზოში გავიდეთ, გავისეირნოთ ცოტა სუფთა ხაერზე, ხო? აი მაშინაც კი რაღაც ხوار ვითამაშოთ სახლში მეუბნება, ანუ ურჩევნია რატომაც სახლს ირჩევს. ყოველთვის ვცდილობდი აი პატარაობიდან დაბადებიდან, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო გარეთ თავის თანატოლებთან და არ ყოფილიყო მულტფილმებზე და ეკრანთან და ისა მიჯაჭული. თუ არ ყოფით ის აღმოვაჩინე ჩემ შვილში, რომ სათამაშებს არავის აღარ ატხვებს ძირითადად. აი ეს აგრესია, ქერც როა იღებს მეორე ვიღაცას რაღაცა უნდა ატყოს, იმასაც აიღებს მესამესაც და ვიღაცა რაღაცას იღებს, კიდე იმაზეც პრობლემა აქვს რა. ერთადერთი აი ეს მინუსი შემამჩნია ამ პანდემიის დროს ჩემ შვილს, აღარც დათვლა უნდათ, აღარც წავლა უნდათ. ძირითადად, რა ვიცი, რომ ვისაუბრები, რომ ბაღზე უნდა მივიდეთ, დაგვეწყება, კარგია, პროტესტსაც ხადებს.